ჯახლუხაზე 17-ში ნიკოლოზ ბრათაშვილის მუზეუმის ლამპის ჩრდილს. მონაწილეობით მოგიკითხავ ჩემო გაუნელებელო შთაბეჭდილებავ. იხსენებ საღამოებს, როცა შემეწყო თვალმოუწიებლად მეყურებინა შენთვის და გულში ათასი ფიქრი ამშლოდა. შენ საუკეთესო ხარ, ყველაზე ლამაზი, დახვეწილი და იდუმალი ჩრდილი ჩრდილთა შორის. და რა ბედნიერებაა, რომ ზუსტად მან თხარ, მაგ სახლში, მუზეუმში, მაგ კედელთან, მაგ ფანჯარასთან, საიდანაც საღამოობით შენი მშობელი შუქი ეშვება, ლამპის სხეულთან რომ შეხოსდეს და შენ გაგაჩინოს. და ჩნდები ხოლმე, იკვეთები მომწონო კედელზე, იშლები როგორც მელნის წვეთი ქაღალდზე და ისრუტავ სიტყვებს და სიჩუმეს, რაც კი იმ დღეს მუზეუმში გაჩქამებულა. ეს სიტყვები და ეს სიჩუმე ხორცს გასხამს, ხსოვნის ვარაღში ქსვამს და ისეთ გრავიურას ემსგავსები, რომელსაც ყველა მუზეუმი ცარიელია, წარსულის გრავიურას, აწმყო დროში, სიცოცხლეში, ჩრდილის ოვალით ამოკვეთილს. ყველაზე ცოცხალი ექსპონატი ხარ ჩემთვის. ცოტაოდენი ალქიმიის მცოდნე ალბათ შენს ორნამენტებზე რამე საიდუმლოებსაც ამოეკითხავდა. შენს მიღმა, საუკუნეების წყვდიადის მიღმა გაიხედავდა და იმ დარბაზებში შეიჭრედდა, რომელთა კარზეც ახალგაზრდა პოეტი რეკდა ხოლმე ზარს. ანაც უცალმოდ შეაბიჯებდა, რამე აზრით ატაცებული, ან ვინმეზე თვალდადგმული. სულ ჰქონდა ლექსები იმ დარბაზებში შეკრებულთა მოსანუსხად და ხუმრობები მოსაწყენი დღეების სალახობოდ და მავანისთვის კბილგასაკრავად. უყვარდათ, როგორ არ უყვარდათ ეს ახალგაზრდა პოეტი, თუმცა არავინ იცოდა მისი ფასი. საკუთარმა მამაბიძებმაც კი, ვის ხელშიც გაიზარდა და ვისაც სწერდა ხოლმე მდუღარე წერილებს. და როგორც ასეთი სიყვარულის წესია, იყოს წრფელი და ბრმა, ეს კაცი, ეს პოეტი ამ დარბაზებში ვერ დაინახეს. მხოლოდ შენ ჩრდილო, ფრთებად ექეცი და ამ სამყაროს ირგვლივეთი შემოატარე. ვინ იცის, სწორედ შენ ეგონე სული ბოროდი, ხანდახან კი სიყვარულის უცხო ტაძარი, ხან მანძილი მერანის საფრენი, ხან კი ვალი, სახელი, ანუ ის, რაც თან გუდევს მუდამ, ვიდრე ცოცხლები ვართ, და რაც დარჩება ჩვენგან, როცა წავალთ მარტოობის უდაბნოებში ჩავიხოცებით. მხოლოდ შენ აირეკლეს მანეთობელი კაცი ჩრდილო, აიკრიფე მისი სული და პოეზია და შეინახე ის დროის კედლებში, ვიდრე ამ დროზე უფრო დიდმა თვალმა არ დახედა. და ასეთი თვალი ყველა დროშია, დღესაც ანთია ასეთი თვალები, რომლებიც კედლებში ჩარჩენილ ჩრდილებს კითხულობენ და ექოებად გაისმის მომავალში მათი ხმა, მათი სიტყვები. ჩრდილი ხომ ცეცხლის ნახშირია, ფერფლია მისი. ყველა ჩრდილის უკან ხანძარია, ეს უნდა იგულისხმო, როგორც სიტყვასა და სიტყვაშორის გამოტოვებული სათქმელი. შენ ლამპის ჩრდილო, ბარათაშვილის მუზეუმის კედლის ბინადარო, დიდი რამე ხარ, ბევრის მთქმელი, მისთვის, ვინც ფიქრით ჩაგეხვევა და ჩამოყვინთავს შენ სიბნელეში. მიხსენებ, როგორ დგახარ ხოლმე კედელთან, როცა დარბაში ხალხმრავლობაა. ხანდახან ისე უხდები ზოგიერთი პოეტის ზურგს, ისეთი ბუნებრივი გაგრძელება ხარ მისი, რომ აი ამ ტანდემისთვისაც ღირს პოეზია, როცა შენი ზურგი სხვის ჩრდილს გამოსცემს. მადლობა მათ, ვინც მაგ დარბაში დაგაბრძანა, ვინც მიმოიხედა და ზუსტად მაგ ადგილას მიგიჩინა ბინა, მაგ ჯადოსნურ ადგილას, სადაც ვინ იცის, შენი ზამბახისფერი ფარდა რომ გადავწიოთ, იქნებ მართლა აღმოუჩნდეთ სხვა სამყაროს ჭუწრუტანასთან. სხვა სამყაროს მარადისობა ჰქვია შენს ძველთაძველ ენაზე ჩრდილო და შენს გარეშე მოსაწყენია მარადისობის კარნავალი. ველოდები იმ დღეს, როცა ისევ მოვალ, გიხილავ, ისევ მოგაბჯენ მზერას და ისევ მოვუსმენ ახალ ლექსებს, სიტყვებს, სიჩუმეს. ველოდები ამ დღეს სულ მოუთქმელად. ალბათ რამდენი სიჩუმე დაგიგროვდა და იქნებ ახლა სულ სხვა რამე გაქვს სათქმელი. ჩრდილებს რაც გაუგებ, მათი მხოლოდ მხატვრებს და პოეტებს ესმით.